მოგესალმებით და დაგიბრუნდით, დაგიბრუნდით უკვე შემდეგი ფუდრაფტით და ნახოთ, ნახოთ როგორ გუნცავაწყობთ, მოხსნით თუ არა რეკორდს, ნუ დიდი ალბათობით გავიმართლებს და ხო, რა თქმა უნდა, იქამდე დავალაიქოთ. Ну, რა თქმა უნდა, გამოვიწეროთ ვინ სახლები ვართ, სარეზღილაკით და რავი, წავიდა, ნახოთ რას ვიზავთ, როგორ ვიზავთ, ალბათ იცით რომ უკვე პაკებს ვაგროვებთ წლის საუკეთესო ფეხბურთელებისთვის, ტოტი პაკოვო ფენინგისთვის და ну 15 იანვარს, ან 20-ისკენ იქნება და აქაც თუ გავედით, кай პაკები თუ წამოვიდა, რა თქმა უნდა, შევინახავთ, ჯობია რომ კაი, ну და ახლობით 300-400-მდე შევაგროვოთ. Ну კიდე ბევრი სიახლეები იქნება. Лагер параскевс უკვე შეიძლება ობიექტივების მისიების სტრიმი გაუშვოთ ხოლმე ყოველ პარასკევებით, მოკლედ FIFA-ს წურავთ ბოლომდე. ხო, ну წავიდა და დავიწყოთ, ну თანხას ხედავთ უკვე ნიკოლოზის მეთოდებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ 600 10000 გვაქვს, ну აქ 15 დააკლდება და ფორმაციები 3-4-1-2, არა 4-2-3-1 იდეალურია. 4-2-3-1 in game-ში кайია, 4-1-4-1-იც იდეალურია. О, defend. 4-3-3 defend, როგორც გენებოთ, 4-3-3 ან 4-2-3-1 wide. გონი ეს იდეალურია და ავირჩიოთ 4-2-3-1. Да პირველი win, მიდი, ლეგენდა რონალდო. Да Опа, Андрей, шейба, თუ არ ვიმღერებ, იმიტომ რომ ცოტა ცენზურა არის, ну, გახსოვთ ალბათ FIFA 19-ში ვიმღერე შევჩენკოზე, ვისაც გაინტერესებთ, ჩაწერეთ და ну, ცოტა ისეთი არის, მაგრამ Андрей Шевченко პირველი ლეგენდა, ну, ხედავთ ამას. Шевченко ვაიმე დედიკო, როგორც გენებოთ, მაგაზეც ვიხუმრეთ, ვაიმე დედიკო შევჩენკო, რა ვიცი, რა გითხრათ. წავა რა, რა თქმა უნდა შევჩენკოს ავირჩევთ. კახას იმენა ძმაკაც, კალაძის მაგაც, რა თქმა უნდა, ну ორივე ძალიან მაგარი ფეხბურთელი იყო, რა თქმა უნდა, შევჩენკო და ჩვენი კალაძე. ნახე პოლიტიკა და რამე არ გვინდა, წავიდა, შემდეგი აბა, დაასაწესი იდეალურია. დარამ. ბრუმა, კენედი, ну, ვიცი, საიწავიდეთ ბრაზილიისკენ, რომ ადვილი ჩემისტრი იყოს უფრო. Кам, ნახოთ, кам რა არის და у, коу, აბრა, ჰავერცი, ну. Коу ჯდება, коу და ის არასწორი ჯდება. ჰავერცი მაინტერესს, ვიკფუტი, ა, 4-4. კაი, იყოს коу. რა სიტყვით რა, ну, მე რეიტყვით კომენტარებში. Зичис кайя. О, რა ვიცი, აბა გემოვნებიდან გამომდინარე რა. ვინ ეს ორი? Ну, ამ ორს არ განвихილავ, აი ამ სამიდან რა. ესე იგი პრემიერ ლიგისკენ წავიდე ისე? აი იყოს ჰავერცი, კოუტინიოს кай იქნება. აუ, ну, გაბაგა და ქვედა გაიხსნა და ესე იგი უჰ, კარვახალი, ну, ორივე ვიცი, ორივე გავტესტეთ გუნდიდან, ნავასი და კარვახალი და მოდი კარვახალი ავირჩიოთ, რატომაც არა. მიდი რა, რამე ისეთი რა. და უჰ. ლეგენდა კაცი ვოლკოტი, უბრალოდ მაინტერესებს რამდენი წლის არის? 99-იანი, ჩემზე 2 წლით დიდია, ანუ პატარაა ჯე, ну, აი ვოლკოტი თამაშობს ბავშვობიდან, ამაზეა ნათქვამი რა. იყოს ვოლკოტის ხვარაგზა, თან ჩემის რესპონსი ჯდება. ხო, ну ალბათ პრემიერ ლიგა, ხო? ალბათ პრემიერ ლიგა. ფაბინიო, აბა რა, უკომენტაროდ ფაბინიო. იმასთან მიდის, არა, აქეთ არა, აი აქ. იმასთან მიდის. კენედი, ხო, თუ არ ვწდები. თუ რა ერქვა ზაქარია, აბა რა. Ну, супер сабат идеалурия ეს კაცი, ვიცი, ტორეირა. ა, ტორეირა ჩემს სპონჩი ჯდება. აუ, იყო ზაქარი, იმიტომ რომ აუ, ესე მირჩევნია რა. შემდეგი ნახოთ.
One Alhoti idealuria, Guerrero, no Mendy, Pace Sotak, I Marcelo. Pazaria Ram Realis Kushematuribo the Brazilis, Miss Brazilis Kushematkiwariwa, who shades Leboda Ak One Alhoti. Ikem Neymariamovi, this left midfielder. Risky Amara, Marcelo idealuria. Now, Neliari Marcelo Tresia, no Santucharo, Ta Marquinho. Woo! Opara rule breakers is Amas Shechedet Ubral. Meti Arab Amas Shechedet Rachte. Hor God of America, Warwitz, Markini, Ara, Chteba. Opara Minda, Alzheimer, Margaricati, Ara, is a Markini, Joby, Chemistis Ponchi, Dealurat. Da unahot shemdegi da bua tengi Serhi Gomez Hunteri bua tengi nu Zakariastan jdeba magram nu ese upro martebulia chemistis ponchi nahot mekare midi Alisoni midi dadgadro Alisoni sada Alisoni ara Alisoni Alisoni tsels FIFA 21 kide ertlo gimeoreb Idealuria, ძალიან მაგარია, ნუ გაგიკვირდებათ ნიკოლოზისგან, იმიტომ რომ ორი წელი ვაფარჩაკებ მაგ ადამიანს, on FIFA-ში თორე ისე რეალობაში ძალიან მაგარია, ალისონი რას ლაპარაკო, უბრალოდ FIFA-ში ვერ იყო მოწოდების სიმაღლეზე, ხო, ნუ ვინაინდა და რადგანაც, ნუ რუფი იყოს, რატომაც არა, აი წავიდა შემდეგი ყველაზე კაი ანდრეი იყო მეკარეებში კატასტროფულად არ გაგვიმართლა ო საფრანგეთი ა ვინმე ისეთ ესპანეთი არა სადვარ სადოს იტალია არა დაგვერხა უკვე დაგვერხა მეკარეებში რუფიემ რაღაცა უნდა ქნას შემდეგი ალფონს დევისი ნუ არ ჯდება სავით დელიხტი ზინჩენკო აკუნა მატატა ნუ მარსელო ყავს და Upamecano, head of Shane, Upamecano, oh, Kitch, Debo, Upamecano, Deba, Zakrostan, Asero, Alphonse Davis, Usi, Elisa Sauli, Upamecano, Yasnia, Shem, the Gnahotaba. Ara, no, it's rare, Arvitsi, Trash, Nagawi. Ravis, Tanky, Os, Tanky. Ho. შემდეგი ნახოთ. Ძრაი ძალიან დილეი, აი გახსნის დროსაც ძლივს ხსნის რა. Müller-ი Orsic-ი ბიტსელი, ვიცელი, ნუ ვიცელი. ესე იგი, ვინ ყავს ჩვენ? Upamecano, Upamecano ვიცელი, Upamecano, გერმანია Müller-ი. Არ ვიცი. Ну, ан ვიცელი, ан Müller-ი არ მინდა. Ну, Fernando. Fernando ჯდება. Ich deba ma ძალიან ცუდია, აი კატასტროფულად ცუდია, წინაზე მყავდა და რეები გააკეთა. ვინ ფიქრო. Რა, ვიყოს რადგან ბრაზილია რა. А, ну, ჯერჯერობით რაღაც ისეთი გუნდი არ არის დიდი, აბა რა, დიდი. ჩვენ ტერს მოხდა დიდი. Და პრობლემა. Ბერგვინი არა. Თუ კი არა, არის დება. Моди диди იყო ძალიან მაგარი ან ჩემს სტილში ჯდება ბერთანაც და ლიონელ აბა რა უ მესი კარგია მანე იდეალურია ფირმინოც ვიცით აზარიც ვიცით ჯდება მესი აუ არა და მანე არა აუ კიტო ლიონელი Ах, Месси, არ ჯდება. Мане უფრო ჯდება რა. Пикро. Мане მაინ ინტერესებს როგორია, რა სიტყვით, თან უფრო კარგი ქარტია ვიდრე Месси. 90, мане 90. Ну, სამი რეიტინგით მაღლა დგას Месси. Ну, ეხა ეს FIFA არის, სინამდვილეში ნამდვილ ფეხბურთს, ну, აურევთ, ჩემი თხოვნა. ესე იგი, მოდი მანე ავირჩიოთ რა. Ჯობია რა. My interest is to talk about the Messi, Ratkma, and the Kampara, Aravin, Sabitseri, Upamecano. Gibatono. I trashy people tell me about this. Rakranari rating it. And the Moguematos, the Fernand Torresi.
დრო მიუწეროთ, ლეგენდა გამოვა. ჯეიმსი არ ჯდება, აი ეს ჯდება ვოლკოტის მაგრე, თან კარვახალი რამე რომე თემა, კარასკო არ ჯდება. კი ბატონო, წავიდა ბა შემდეგ. დილეია, მენიუში რო დილეია, თამაში რა იქნება და აქ ბურკიტო. ბურკი. არა, მეკარეში, ნუ რუფიე თუ გადაგვარჩენ სწორე. სემედუ მინდა უეჭველი, აი 1000%-იანი რა, წყალი არ გაუვა. ნახოთ, მიდი, რონალდო, მესი. ჩატ. არა, აი მომენატრეთ და უკვე აი დავიწყე, ჩატ. რა ხნა? არ ვიცი. უცუდესი დრაფტი. უცუდი, ნუ ფეგბურთელი კატასტროფა. მიდი რამე. ეგრე რა, რეშიკო, რეშფორდის მაინტერესებს როგორია, მიუხედავად FIFA 20-ში ტოცი ყავდა და იქ ცოტა მოუქნელი იყო, თან ვიკფუტი თუ სკილი დაკლებული ქონდა, აქ 5-4-ზე არის სკილერი, ვიკფუტი 3 ქონდა, კი ბატონო. Ну, ინსინია არა, მუნიე არა, დელიხტი არ ჯდება, ზაჰა და, ну, რეშფორდი თემა უფრო და ბოლო, ну, ყველაზე კაი ტიპი შევჩენკო გამოვიდა ამ გუნდიდან და არასორი ნაკატა. ნაკატა შე, ოპა, ლორისი, რა ნაკატა, ჰა? აუ, ნაკატა გაიჩიტა. ეხა აი როგორ ავირჩიო ეხა ლორისი? არ ვიცი, ვოლკერის კაია, ბეილის კარგია, ნაკატა. მოდი ავირჩიოთ ხა, ლეგენდა ბოლო ძალიან მაგარია, რა ვიცი. ძალიან მაგარი, ნუ სინამდვილეში კარგი იყო და ხა FIFA-ში თროშია და სტატები ცუდი არ აქვს. მოდი ავირჩიოთ ნაკატა. შევჩენკო ნაკატა, ორი ლეგენდა თემა. აჰ, რა დრაფტიც არის ისიც, ხო. Ну, მოკლედ ესე ჯობია ჩემსის მხრივ. აი აქ თუ მოუმატებს, აჰა, არ უმატებს, კი ბატონო. ხო, მოდი ხა დავალაგოთ. სემედუ აქ ალბათ, აუ არა ძალიან. ხო, მოდი უპამეკანო, აქ საბიცებს გამოვიყვან. სადა საბზიროს ვეძახი. აჰა, ვოლკოტი ავა, აი აქ ოპა 94. ხო, აქ ტელევიზორში ხმა ისმის და მეთქი რისი ხმა იყო, ნუ ალბათ ხედავთ რომ მუსიკალური გაფორმება, ფონური ასე ვთქვათ და ხო, ვიფიქროთ. აი ესე შეიძლება, ხო? აი ეს თემა, აი ეს ჯდება, ეგრე იმასთან, ყველასთან ჯდება რა. კაი, ეხა შემდეგი მანე მინდა და რა უქნა? მანე უეჭველი. Ну, თქვი დააკვდა. არ ვიცი, ну, აი ყველაზე იდეალური ვითო? რავი, ხა, რა სიტყვით? ხო, ანუ ისე რთული არის კომენტარებში რომ მიწერთ ხოლმე ნიკოლას, ისე შემოვიყვანდი იმას, ავიყვანდი ვიდეოს ჩაწერის დროს, რას გაფიქრდება იმას აკეთებ და ასე რომ მოხდებით რა. Ну, зевит кайя, ჩვენ ვინავირჩიეთ, ხო? Ара, кай гундия, მაგრამ. Ну, ай акет ჯიგრულად გამოვედით, ხო? Кайя. А, Марсело, არ ჯდება უპამეკანო, ну, მეკარეს არ ვეხებით. Кай, ჩემი აზრით კარგია რა. Да, мере Анхелиниус და Семедус ეგრევე გაუცლი ადგილს. მგონი რავი ამაზე იქით, არ ვიცი. ეს რა გუნდია? Ну, სასტარტო აი კარგად შეკოწიწებულია, hashtag შეკოწიწებულია. ეს სიტყვები უნდა უნდა მოხოდოთ, რა თქმა უნდა. დიდი საბიცერის მაგრამ დიდი უეჭველი, იმიტომ რომ CDM-ზე კაცი მინდა. На ССМ, ხო, ну ესე გადმოვიყვანოთ. Ну, Сакарияც მინდა, მაგრამ Фабинио მყავს, ну, არ ვიცი როგორ ანაირად. ხო, მოდი ჯერ დავალაგოთ და მერე მწვრთნელი, ხო, იდეალურია. Волкоти, ара, кар. Ау, Решфорди, რას ლაპარაკო? Бичо, Решфорд. Майц.
Wait, what? 9? Ара იყოს მანე. მანე მაინტერესებს რატო იცი ჩვენ გუნჩი ითხოს ბევრი მანე და აგერ ნახოთ რა კაცი. ობამეიანგმა დრაფტიდან დაყერა თორე მე მაგას არ ვიყიდი. ნახოთ. დრაფტ დაკერილები შეგიძლიათ hashtag დრაფტ დაკერილები ვართ ობამეიანგმა დრაფტიდან დაყერა. ხო, ნუ რა თემა, ნუ აკეთი მენა საქათმე ხალხია. ძალიან კატასტროფა. ხო, კაი, ვინ ამოვაგდოთ? უპამეკანო მარკინიო დუოა უკვე. კარვახალი რო იქნება, ხო, ნუ კაი, არ შევიმჩნიოთ. ნუ სუპერ საპს არ ვიცი, ვინ შემოვიყვანო მართლა არ ვიცი. ხო, ესე ჯობია. სო დაალაგდა და მწვნელი რა. მწვნელი დაუცხოთ. და ვინ? მიდი, პრემიერ ლიგა რა, ნუ ცოტა ის. აბა რომელი მწვრთნელი მოიგებს? ჩამქრალია ყველა, ნუ ეს გამოეთიშა. სემედ უნდა დაარჩინა 1-0 უგებს სერჟიო აი ამ შმურს. სიმაო 1-1 დაიზაბა სიტუაცია, ბრაო. უფ. 1-1 3 არის უკვე 1-1 და აბა რა, ვინ მოიგო? ბრიუს. მოიგო ბრიუსმა. ამ ხო 4 სანათებს, ბრაო, დაჟე რეშფორდ. Ну, მოიგო ამ წვრთნელმა მიულოცოთ. Და რა ხდება? საუკეთესო ფეხბურთელი მანე ფაბინიო კარვახალი, კი ბატონო 180-ის კვად რეიტინგი. 5 ბრაზილიელი, პრემიერლიგიდან 9, ლალიგიდან 5. კი ბატონო, ეხა ნახე, ეხა მოემატებოდა, ხო, 95 აქვს ჩემისტრი. ხო, რა ვიცი, სხვა აქ რა უნდა გააკეთო? სუპერ საუს ფიქრობ, ვინ? საბიცერი უეჭველი გამოვა და ვინ და ნუ აზია. რეშფორდი შეიძლება აი ტორესის მაგვიროთ. ეგრევე გავცვლით. ჰავერციც რა, ნახოთ, მოკლედ დანარჩენს ნახავთ უკვე ჰაილაიტებით, რა თქმა უნდა, დიდი ვიდეო რო არ გამოვიდეს, ნახოთ, სადაც გავალთ, რასაც ვიზავთ, რასაც დავდებთ და კიდევ ერთხელ გეუბნებით. თუ 5000-იანი ან 7-9-ხევრიანი პაკები დააგდო დრაფტში, გავხსნით. თუ არა და ჯობია რომ ტოტი პაკებისთვის შევინახოთ წლის საუკეთესო ფეხბურთელებისთვის და იქ დაუშვათ და ნუ იანვარში რაღაცა სასწაული მოვახდინოთ. მოკლედ წავედით და ნახოთ რა მოხდება. და ჩვენი პირველი ოპონენტი, ნახოთ რას ვიზავთ. Ну, დაცვა ისეთი არა, ნახოთ. ჩვენში დარჩეს და მაგარი არასწორია ფორმებში, ამას შეხედეთ. ფერებში ძალიან კატასტროფაა, ძალიან. თითქმის იგივე გვაცვი. ო ვერაფერს ვერ ვარჩევ, რა ფორმა აცვია იმას და მე და სამწუხაროდ მბაპემ გაგვიტანა გოლი. რა გოლი, ანუ არ ვიცი, თუ კომენტარო. რა გოლი გავიტა. რუფი. არა, რუფი არის კატასტროფა. ნახეთ ხო რა გოლი გაუშვა. აჰ, არა უშვს. წამოდგომას მოუნდა 2 საათი. რამდენი ჩემიტი ამდენი გოლი გაიტანა? Ну, ай მეკარი არ დგას ფაქტიურად რა და აი ეს ფორმებზე კატასტროფული რაღაც მოხდა, რომ აი ვერ ვარჩევ, თვალები დამითხა. არა უშვს. ეგ არა.
კომენტარ. Ну, самцухарот, самцухарот, წავაგეთ უშანსოდ, იმიტომ რომ ჯერ ფორმები, თვალები დამეთხარა და შემდეგ, რა ვიცი. მეკარე იყო რაღაცა კატასტროფა, ყველანაირი დარტყმული გოლი გასდიოდა და არა უშავს, ну, გუნდში არ გაგვიმართლა ეგ არაფერი, დავიკიდოთ და ნახოთ უკვე გაგვიმართლებს თუ არა პაკებში, თუ მოგცა 7-ნახევრიანი პარკი და 5-იანი გავხსნით. ხო, დიდი ალბათობით სილვერსაც მოგცემს რა, ну, ეგ არაფერი. აჰ, წავიდა აბა. Да, ხო, ну, да, გავხსნათ. როგორც ისეთ უკვე გვაქვს 17 პაკი უკვე, ну, დაიმატება კიდე რამოდენიმე და მოკლედ იანვარში ძალიან მაგარი პაკ ოპენინგი იქნება, აქ რა ხდება, ну, აქ არაფერი, skip. ხო, ну, მოდი ესენი ზევით ავყაროთ და მე შემდეგ, ანუ ვიდეო რო მორჩება, უკვე გავყიდი. Да, ორი პაკი, gold პაკი ნახოთ. რა იქნება? Нара, волкаутის гараше. Clever Cousins logo ნახე. Ара, ну, ай састики дилей არის თვითონ აია. О, ეს кай бурთი არის. Састики дилей არის თვითონ მენიუში. აი, თამაში იყო სასწაული შეყოვნება, სასწაული და ფაქტიურად ვერაფერს ვერ ვაკეთებ. კაი, შემდეგი პაკი, მიდი, აი აქ ვოლკაუტი მე. აი, ბილბორდი მაინც. აჰა, არა. ოკეი, ბაკა-ბუკა ამოგვივიდა. ბაკა-ბუკა. აა, ხო, მოდი, ეს ზევით ავყაროთ, ესენს გაიყიდება. ეს ფიქსელი. აჰა, იჯორის პაკი, მიდი, მბაპე მინდა. რატომაც არა, იჯორის პაკი კაია. ნახოთ აბა რას დააგდებს. Он сад არის იჯორის პაკი. აზე არ ვარ. ოპა, აჰა, პრემიუმ. პრემიუმია, მიდი. აქ მაინც და ვოლკაუტ. ხუთი თამაში. ვოლკაუტი არა, არ ვიცი აქ ხელო. კა. ქირურგა, ქირურგი, ქირურგა ამოგვივიდა, შეგიძლიათ hashtag ქირურგა. ო, ვილიან. და გალათასარაის ფორმა, ძალიან კაი. ესეც კაია, პოპ ბოი, ოკეი, ნახოთ. ქირურგა რო ამოგვივა. ვილიანი 7 თამაში, ცუდი არა. მოკლედ, სუეს იყო სამწუხაროდ. ვერ მოვიგეთ, არაუშავს თავარია, ну, ეს პაკები დაგროვდეს და მე ტოტიზე დაუშვათ. Ну, თავარია, ავაწყეთ გუნდი, ну, არისო ისეთი ძილი. შევჩენკო იყო კატასტროფა. მანე მგონი კარგი იყო, იმიტომ რომ საშუალებას არ მომისა, იმიტომ რომ ფორმები იყო იგივე. ვერ ვარჩევდი ვერაფერს, ვერ ხვდებოდი რა ხდებოდა რა და სამწუხაროდ წავაგე. პირველი. არა, არაუშავს. და შევჩენკო იყო კატასტროფა, ნაკატა კატასტროფა. უპამეკანო კაი იყო ინფორმი, მეკარე კატასტროფა. რავი, დანარჩენი ნორმალური იყო. მოკლედ, რავიც. დალაიქეთ, დალაიქეთ ეს ვიდეო და ნუ დაბლახეთ, რა თქმა უნდა, ინსტაგრამზე გამომყევით, ფეისბუქზე. რა ვიცი, ნახოთ შემდეგ დრაფტში, იმედი შეცდომა აღარ განმეორდება. ორი ერთნაირი ფორმა, არა თეთრი და მეორე ბარსას ფორმა მეყენა და მაინც ერთი და ნუ სხვა ფორმა იყო, მაგრამ ფერებში იგივე იყო და ვაფშე ვერ ვარჩევდი რა და ну, მოკლედ, ესეთი ამბები იყო. არაუშავს, ნახოთ უკვე შემდეგი დრაფტში რას ვიზავთ, რა ფეხბურთელები და რეკორდს მოხსნით თუ არა. აი, მინდა პირველი. დაბა კარგად.